საკრებულოსა და მერიის თანამშრომლობის დაკავებებთან დაკავშირებით სერიოზული და ლეგიტიმური კითხვები არსებობს. ამის შესახებ სახალხო დამცველმა უჩანანუა შუმა განაცხადა. ომბუდსმენის თქმით, სამწუხაროდ საქმესთან დაკავშირებით პირველივე დღეებიდან ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა. სახალხო დამცველის ოფისი დეტალურად საუბრობს მერიისა და საკრებულოს თანამშრომლებთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებს და სპეციალურ დასკვნასაც გამოაქვეყნებს. მსგავსი დასკვნა კიდევ რამდენიმე ფაქტთან დაკავშირებითაც მომზადდება. მერიის მაღალშინოსნების დაკავების საკითხს ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ელჩებიც გამოეხმაურნენ.